მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ქართველთა დიდი გაერთიანების სტუდიიდან გილოცავთ შობა ახალ წელს, ღმერთმა ბედნიერი წელი გარგუნოთ ყველას მთელ საქართველოში, მთელ საქრისტიანოში, მთელს მსოფლიოში. ისეთაც არეულ სამყაროში შევაბიჯეთ უკვე და ჩვენს ქვეყანაშიც, ვთქვათ, გარკვეული დაძაბულობის მოხდი იგრძნობა. ღმერთმა ქნას მშვიდობის სკენ სვლა და სიარული არ შევაჩეროთ და მივხედოთ იმ პრობლემებს ყველამ ერთად, რომელიც ჩვენს ქვეყანას უდგას. დღეს გადავწყვიტეთ 2026 წლის პირველი შეხვედრა თქვენთან, ძვირფასო ქართულთა დიდი გაერთიანების ქომაგებო, წევრებო, მონაწილეებო, მხარდამჭერებო, ყველა იმათ მივმართავთ, ვინც ფიქრობს და ვერ გადაუწყვეტია ჩვენთან გაერთიანდეს თუ არა. დღეს გადავწყვიტეთ შეგხვდეთ ქართველთა დიდი გაერთიანების ძირითადი ბირთვი, რა თქმა უნდა, შევეხებით მნიშვნელოვან თემებს, სამომავლო გეგმებს და თქვენთან სასაუბრო დღეს მოვიწვიეთ ბატონი თემურ გიორღელიძე, ცნობილი ანალიტიკოსი, ექსპერტი, პროფესორი, ბატონი დავით ჭაბუკაშვილი, ცნობილი ეროვნული მოძრაობის ღირსეული წარმომადგენელი, ასევე ცნობილი შემოქმედი ადამიანი და თქვენი მონა მორჩილი გიგლა გობეჩია, ჟურნალისტი, პუბლიცისტი და ჩვენ დღეს შევეხებით იმ აქტუალურ საკითხებს, სამომავლო გეგმებს, კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, რომელიც გვინდა თქვენთან ერთად 2026 წელს განვახორციელოთ, შევთანხმდეთ რა გვინდა, საით მივდივართ და დიდი ერთობით დავანახოთ ძალა იმ ხალხს, რომლებშიც ჩვენ შინაურ და გარე მტრებს ვგულისხმობთ. ჩვენი ერთიანობა იქნება ერთადერთი საძირკველი, რომლითაც საფუძველი, რომლითაც შეიძლება ქვეყანა თავი დააღწიოს იმ გარე თუ შიდა ძალების მიერ თავს მოხვეულ სირთულეებს. ბატონო თემურ, გთხოვთ, მიესალმეთ აუდიტორიას, ჩვენს მხარდამჭერებს და ვესაუბროთ. მოგესალმებით, გილოცავთ შობა ახალ წელიწადს, ხვალ კალანდობაა. დიახ. კალანდობას გილოცავთ. მთავარი დღე. მთავარი დღე და მინდა უბრალოდ სული სიმხნევე, ძალზე შემართულობა გისურვოთ, ძალზე კრიტიკული აზროვნება გაგჩენოდეთ ამ ახალ წელს, იმიტომ რომ ის რაც მსოფლიოში ხდება და ჯერჯერობით მხოლოდ დიდი კონფლიქტების და დიდი გადაწყობების დასაწყისია მხოლოდ და არა დასასრულისკენ მიმავალი და რაც მთავარია ჩვენი ქვეყნის დასანახი სამარეკლოდან უნდა ვხედავდეთ ყველაფერ ამას. თუ მე როდესმე ანალიზს ვაკეთებ გეოპოლიტიკური პროცესებისა, პირველ რიგში საქართველო მაქვს მხედველობაში, როგორ აისახება ის და აისახება საქართველოზე. ქვეყნის შიგა მდგომარეობას როცა კრიტიკულად ვაფასებ, მე შიდა მდგომარეობიდან გამომდინარე ვანალიზებ იმას, თუ როგორ შეიძლება საქართველოს დღევანდელი ასეთი თუ ისეთი ხელისუფლება პასუხობდეს ამ, რომ იტყვიან, პროცესებს, იმიტომ რომ საქართველო მოექცა სამხრეთ კავკასია, მოექცა მსოფლიო პოლიტიკის ეპიცენტრს. უახლოესი 30-40 წელი ასე იქნება. უახლოესი 30-40 წელი ჩვენ ამ დავდგებით ფეხზე და გვაქვს იდეალური საშუალება, რომ ქართული სახელმწიფო ძალიან გაძლიერდეს, ამას პროფესიონალური პოლიტიკური საქმიანობა ჭირდება, ამას პასუხისმგებლობა ჭირდება, ამას ცოდნა ჭირდება და ამას მამულშვილიობაც. დიახ, ცოდნა ჭირდება, პროფესიონალიზმი და რაც ყველაზე რთულია, პროფესიული პოლიტიკური საქმიანობა, იმიტომ რომ ეს არ არის ყოფითი მოვლენები და ჩვენ თუ კი ვერ წავიკითხეთ მიმდინარე პროცესები, ძალიან რთულ მდგომარეობაში ვიქნებით. საფრთხე. საქართველოს ნომერ პირველი საფრთხე არის ქვეყნის შიგნით არსებული მდგომარეობა. არა სტაბილური მდგომარეობა, გახლეჩილი ქვეყანა, ხელისუფლება, რომელიც ამ დაპირისპირებაზე თამაშობს და 13 წელია ამ უბადრუკი ოპოზიციის წყალობით ინარჩუნებს ხელისუფლებას, სხვა შემთხვევაში ეს ვერ მოხდებოდა.. და პროცესები და პროტესტები, რომელიც ამდენი ხანია მიმდინარეობს ხელისუფლების დიდი მხარდამჭერით, დიდი დაფინანსებით და კიდევ 1000 უბედურების შედეგად არის და ჩვენ მივიღეთ ის, რაზეც პირადად მე და არაერთი წესიერი ადამიანი, მათ შორის ჩემი კოლეგებიც ვლაპარაკობდით, ქვეყანა ჩაძირულია კორუფციაში. როდესაც საქართველოს მხსნელად იხსენიებდნენ იმ საცოდავ კაცს, რომელიც პრემიერ-მინისტრობის არანაირი პარამეტრით არ იყო დაჯილდოებული და დღეს ციხეში გაამწესეს, თავი მოიკალე ბიჭო, რაღაცა კაცს როგორ შეგიძლია ასე ჩვარად იყო ერთი პერიოდი, მეორე პერიოდი, რას ქვია, გიჭერენ, კიდე გეუბნები, რას ქვია, ბრალდებას გიყენებენ. შეიძლება კაცი დაიჭირონ და ყალბი ბრალდებები წაუყენონ და ის წელგამართული იყოს, ხო სწორია? და შეიძლება ქუჩაში მოკლან, მაგრამ კაცის მოკლა სიზუსტეა პოლიტიკაში. რას არ აბრალებდნენ, გამსახურდიას, ბანკი გაიტანა და სიზუსტე, იმიტომ რომ ვერანაირად ვერ მოერიე, სხვანაირად კაცის მოკლა მის დამარცხებას არ ნიშნავს, მაგრამ ჩვენ რასაც ვხედავთ, დამარცხებულ ხალხს ვხედავთ, ესენი იყვნენ ქვეყნის ნომერ პირველი პირები. კიდე შეიკავეს თავი, თორე დაახლოებით 12 წლის უკანა. რაც შეიცვალა პრემიერი, ანუ პირველად თვითონ იყო მარჩენალი, მის შემდეგ ყველა პრემიერი დაჭერა უნდოდათ. რატო? ძალიან სერიოზული განცხადებაა ბატონ დე. ჩემ მტერს რაც უკან არის ნაკეთები. უშიშროების მინისტრი, 1000 კიდე ვიღაცა, ესე იგი აი ეს მარტო ხო არ იქნებოდა. ეს არის მე შემთხვევით არ მithქვამს ჩემს წინა გადაცემაში, რომ ქვეყანა ფაქტიურად სახელმწიფო აი ასე ვაჩვენე განადგურა და ეს ასეც არის. ესე იგი, ჩვენ მსოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს კრიზისულ სიტუაციაში გვყავს უსუსური ხელისუფლება, არალეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც იმდენად მოწყვეტილია მიმდინარე მსოფლიო პროცესებს, კიდე ევროკავშირზე ლაპარაკობს, აბა ევროპულ სტანდარტებზე ლაპარაკობს, განგეთ რა, ესე იგი. და ამ დროს თვითონ ევროპარლამენტში არ არის გასაკვირი. ეს ხალხი აღზრდილი არიან სოროსის ნაგავში, ამას გავიმეორებ. ეს ნაგავი არის ის, რამაც განგრენა გაუკეთა გონებას და ეს ყალბ ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე და ევროკავშირზე დააწყებინა ოცნება, რომელიც თავიდანვე სიგიჟე იყო, სიშტერე იყო დავდე ბრიტანეთის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული გაზეთის ანალისტი ახლა. სადაც უკვე სერიოზულად მსჯელობენ. ეს ის არის, რომელიც ჩემს Facebook გვერდზე დევს, როდესაც მე პალმერსტონზე, ლორდზე და სესილ როდსზე ვსაუბრობ და იქ ბოლოში ცნობილი პოსტია. დიახ. ნახეთ? ჩვენ პალმერსტონის იდეები უნდა აღვადგინოთ, ანუ ის, რაც ცნობილია მის პოსტულატში, რომ ინგლისს არ ჰყავს მოდმივი მტრები და მოდმივი მეგობრები, არსებობს მოდმივი ინტერესები. მერე არის ამ იდეის ჩვენ უნდა აღვადგინოთ ეს ყველაფერი ეროვნული სამსახური. რატომ გახდნენ ბრიტანელები მსოფლიოს 4/5-ის გამკარგავები? იმიტომ რომ ეროვნულ ინტერესებს ჩააბეს მთელი ეროვნული მიაბეს ყველაფერი ეხლა. ინტელექტი და ასე შემდეგ. ერთ დროს უღარიბესი კუნძული, უღარიბესი კუნძული, არაფერი პოტენციალი რო არ გააჩნდა, რატომ? ჭკუამ, გონებამ, მიმართულებამ, რომ ქვეყნის მომავალი დამოკიდებულია შენს ყველაზე დიდ სიმდიდრეზე, რასაც ხალხის ნიჭი და უნარი ქვია, ქართველებს ბელად იყავთ ეგერ და ესაა ხსნელი, თორე შენ ვინა ხარ, კაცო, ჭკვიანი ხარ, არა ხარ, ჩვენ რა საინტერესოს. და მან ბრიტანელები წერენ, ატლანტიზმის დრო ამოიწურა და ჩვენ უნდა გავიდეთ ნატოდან. და ჩვენ რა გვიწერია იმ იდიოტურ ფარატინა ქაღალდში, რომელსაც კონსტიტუცია ვითომ კონსტიტუცია ქვია, რომ ჩვენ შევდივართ ნატოში და ევროკავშირში. და ესე იგი, აცილებული ვართ ყველაფერს, ამიტომ ქართველთა დიდი გაერთიანება. ჩვენ მხოლოდ ერთი. პატარა ნაწილი ვართ იმ ხალხისა, რომელთანაც ერთად ჩვენ მივდივართ, ვსაუბრობთ და უზარმაზარ პატივისცემას ვგრძნობ მე ყველა იმ ადამიანისა ნამდვილი ვაჟკაცების მიმართ, საოცარი ქალბატონების მიმართ, რომლებიც მისით მოვიდნენ, მისით. დიახ, ქართველთა დიდ გაერთიანება არის არა ყველა ქართველის გაერთიანება, ეს ბევრს ეშლება. ასეთი რამ არ ხდება მსოფლიოში. კაცობრიობის ისტორიაში ჯერ ყველა არსად არ გაერთიანებულა. აქ მოდიან ხალხი, ვინც ქმნის იმ ძალას, რომელმაც ბალანსი უნდა შექმნას ქვეყანაში ჭაობიდან ამოიყვანოს მე. ყველა ჩაებმება არამარგინალური ნაწილის გარდა ბოლო საფეხურზე, ასე რომ ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. აქ პატარა ბიჭები არ ზიანს, რომლებსაც რაღაც გამოცდილების აკრება ჭირდება, ჩვენ გავიარეთ. ჩვენი თაობის ხალხმა უნდა შეძლოს სწორედ საშუალო თაობის ხალხთან ერთად ამ ჭაობიდან გამოყვანა. ამ საქმეში უდიდესი ახალგაზრდების წვლილი, მათი მხარდაჭერა, მათი ყოფნა ქართველთა გაერთიანებაში, მაგრამ მე არაერთხელ ვთქვი და გავიმეორებ, ჩვენ არ დავუშვებთ, რომ ახალგაზრდები წინა ხაზზე დავაყენოთ. ყველაფერი იმიტომ კეთდება, ჩვენ ავიღოთ ყველაფერი ჩვენ თავზე, გავიაროთ თუ რაიმე გასავლელია და ეს ქვეყანა გადავცეთ ახალგაზრდებს, რომლებმაც შემდეგ უნდა განავითარონ. ჩვენ ვართ უდიდესი საფრთხის წინაშე, რაც მე დღეს ირანთან დაკავშირებით დავწერე. 13 მილიონიდან 30 მილიონამდე აზერბაიჯანელია ირანში. 13 ითვლის ირანი, 30 ითვლის აზერბაიჯანი. და ნახეთ, რა თამაში დაიწყეს. დაიწყეს ის, რომ ყველას მოუწოდებენ, რომ გამოვიდნენ, ყველა ეთნიკური აზერბაიჯანელი, ეს არ არის დიასპორა, არ შეგეშალოთ. ეს არის ეთნიკური უმცირესობა, უზარმაზარი უმცირესობა. ისევე როგორც სომხები და აზერბაიჯანელები საქართველოში არ არის დიასპორა, ეს არის ეროვნული უმცირესობები, ისინი მრავალი, ანუ ისევე სამხრეთ აზერბაიჯანის მთავრობის შექმნაზეა ლაპარაკი, ხელისუფლებაზე დაპირისპირებაზეა გასაგებია, ეს არის გეგმა, რომ შიგნიდან აფეთქდეს და ფაქტობრივად სამოქალაქო ომში ჩაებდეს ირანი და ეს რა თქმა უნდა კარგად ცნობილი გეგმაა და ეს ყველაფერი უშუალოდ ჩვენზე აისახება. თუ ეს უბედურება მოხდა, 80 მილიონიანი ირანიდან იმდენი მტოლვილი დაიძვრება ჩვენსკენ. დაიძვრება აზერბაიჯანს, არ მგონი აზერბაიჯანის პრეზიდენტი ალიევი თუ ფიქრობს, რომ ის ფიქრობს, უთხრეს, რომ დიდ აზერბაიჯანს შექმნის. მერე ჩვენ მოგვმადგებიან ქვემო ქართლში გარანტირებულად. მაშინ ის ვერ ყოფილა კაი პოლიტიკოსი, ის რომ ჩვენ ჩავარდებით, სომხები ჩავარდებიან უმწირეს მდგომარეობაში, ვერავინ ვერ დააკავებს მილიონ ადამიანს. ხო, ამიტომ ჩვენ დღესვე გვჭირდება სერიოზული განჯდები, სერიოზული ფიქრი, სერიოზული მობილიზაცია გარკვეული ექსტრემალური სიტუაციები. ჩვენ რას ვხედავთ? იჭერენ მთავრობის წევრებს, ამონათებენ ოპოზიციას, არის აბა მიშა გინდა, აბა ეს გინდა კრეტინიზმის უკანასკნელი საფეხურია, ჩავარდნილი აზროვნება და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვიჩქარებთ ნელა. ყველა ქართველს მივმარტავთ, ჩვენ მალე უნდა დავამთავროთ ის, რასაც ქვია ქართველთა დიდი გაერთიანების ირგვლივ, ყველა საღი ქართველის გაერთიანება და ძალის დემონსტრირება, რომ ჩვენ შევძლოთ ნეგატიური პროცესების დაბლოკვა. დიდი მადლობა. ბატონ დავით. საღამო მშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ შობა ახალ წელს მრავალს დაესწარით. მოკლედ გასრულდა 2025 წელი. მძიმე იყო ძალიან საქართველოსთვის. შეიძლება ითქვას, სიახლებიც იყო, ბოლოს და ბოლოს დაფუძნდა ჩვენი ქართველთა დიდი გაერთიანება 30 მარტს, მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 10 თვის დაფუძნებულია, უკვე შეიძლება თამამად ითქვას, რომ ქართველთა დიდი გაერთიანება უკვე შემდგარია, სტარტი არის, სტარტი. მას ჰყავს უკვე რეგისტრირებული სტატისტიკაც მივაშველოთ. კი, 1000-ზე მეტი რეგისტრირებული ოფიციალური წევრი ყავს. გვაქვს რეგიონებში უკვე ორგანიზაციები, ასევე გვაქვს, ხედავთ, ოფისი, გვაქვს ოფიციალური ფონდი, ნუ აწყობილი სისტემა, ეხლა შევქმენით ვებგვერდი ოფიციალური სამი კვირის წინ, რომელსაც უკვე ფაქტიურად ამ სამ კვირაში 1.5 მილიონამდე ნახვა აქვს და უკვე სამ კვირაში 11,000 გამომწერი ყავს უკვე. შეიძლება ითქვას, რომ ნორმალურად მიდის პროცესი, სწორად მიდის, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი და ჩვენ ეხლა უნდა 2026 წელს ქართველთა დიდმა გაერთიანებამ ჩვენი სიტყვა უნდა ვთქვათ. ძალიან დიდი პრობლემების წინაშე რომ არის ქვეყანა, ჩვენ ამას მუდმივად გაწვდიდით ამ ინფორმაციებს 2025 წლის განმავლობაში და რა თქმა უნდა ეხლა ჩვენი მთავარი მიზანია რომ სულ მცირე გაზაფხულის ბოლომდე ჩვენ მიზნად უნდა დავისახოთ, რომ ქვეყანა ხელისუფლება, არსებული ხელისუფლება, გამყიდველი ხელისუფლება, რომელიც დასმულია საქართველოში იმის გამო, რომ ქვეყანა გაანადგუროს, უნდა ვაიძულოთ, მივაღებინოთ სამართლიანი საარჩევნო კანონი, რომელსაც წარუდგენთ მთელი საზოგადოება, არა მხოლოდ ჩვენ, მთელი ქართველი საზოგადოება უნდა ჩაერთოს სპეციალისტები და უნდა შეიქმნას ისეთი საარჩევნო სისტემა, რომ მინიმუმამდე იყოს დასული აი ეს გაყალბება, რომელსაც უკვე არჩევნები აღარ ქვია და 35 წელი უყურებთ, ესე იგი თაღლითების თარის სამ ქვეყანაში, რომელმაც მთლიანად მოსპო, გაანადგურა და ეხლა გადამწყვეტ შეტევაზე გადადიან. ეხლა რა შეიძლება ეწოდოს ამას კაცო, ეხლა ვინც კი ხელისუფლებაში მოიყვანა, ყველა დაიჭირა, ყველა, რა ვიცი, მთელი ქვეყანა მასხრად იგდებს პრეზიდენტებს. ეს არ არის შემთხვევით, ეს მიზანმიმართულად მიდიოდა პატივცემულო მეგობრებო, რომ ქვეყანა მასხრად ასაგდები გახადონ. ეს არის ის საქმიანობა, რომ დავალებაა, რა თქმა უნდა, ესე იგი, ასე გამოდის, რომ ქვეყანა იქნეს განადგურებული და დაეუფლონ ის გარე ძალები, ვისაც ერთი სული აქვს აი ამ ძვირფას ტერიტორიას, გეოპოლიტიკურად უმნიშვნელოვანეს ტერიტორიას დაეუფლონ ჩვენი ქვეყნის მტრები. აქ სხვა არ ვიცი მე სხვა რა შეიძლება იყოს, მით უმეტეს ეხლა გამოგვიცხადეს, რომ მთელი სამინისტროები, ესე იგი, მთელი ეს შენობები, რომლებიც ცენტრშია თავმოყრილი და ყველაზე ძვირფას ადგილებში დაწყებული პარლამენტის შენობით, მთლიანად უნდა გადაიტანონ კუკიაზე, არსენალზე, აი და დანარჩენი ეს შენობები მე არ ვიცი, ეხლა ალბათ კარგი მყიდველები ყავთ ეხლა არაბები და გაყიდიან ეხლა ძვირფასად, როგორც კინო რუსთაველი გაყიდეს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ამას კიდევ ალბათ ისაუბრებენ მერე ჩემი მეგობრებიც. ის რაც ხდება კიდევ და რაც ხდება აი განათლების სისტემაში, რაც ელოდება 2026 წელს, ესე ზუსტად ის მიზანმიმართული ნაბიჯებია უკვე, ამათგან უკვე ჩანს, რომ ქვეყანა მთლიანად მოსპო. განათლების გარეშე რომ ქვეყანა ვეღარ იარსებოს, ფაქტია. როგორც მე მომივიდა ინფორმაცია, არა მხოლოდ უნივერსიტეტები და ესე კონსერვატორიასაც აუქმებენ თურმე და სამხატვრო აკადემიასაც, საერთოდ ფაქტიურად 80% პროფესორ-მასწავლებლები დათხოვილნი იქნებიან და მე აქვე მინდა ვთქვა წინასწარვე გითხრათ, რომ 16 იანვარს მე მთხოვა პოეტმა, აგერ პროფესორმა ბატონმა ვაჟა ოთარაშვილმა, რომელსაც სურს ასევე მოიწვიოს ქალბატონი მანანა ნიკოლაიშვილიც, მე რა თქმა უნდა ჩვენ თანხმობა ვუთხარით, აგერ პირდაპირ ეთერში იქნებიან და ზუსტად აი ამ საკითხზე ექნებათ, ამ თემაზე ექნებათ საუბარი, მათ აქვთ მეტი ინფორმაცია, მე ჩემს თავს არ მივცემ ეხლა იმის უფლებას, რაც ზუსტად არ ვიცი ყველაფერზე ვილაპარაკო, ის ვიცი რომ მიმდინარეობს განათლების სისტემის განადგურება. კი ბატონო. საბოლოოდ. კი ბატონო. მეც მოგახსენებთ ორი სიტყვას, ჩემო ძვირფასებო. ჩემი მეგობრები უკვე შეეხნენ იმ პრობლემებს, რომელიც იყო. გსურთ, აგერ ბატონმა დემონიმაც ისაუბროს. დიახ, დიახ. რა თქმა უნდა, ვიტყვით და ახლა მეც ვიტყვი ორ სიტყვას. მერე თქვენ სამსფეროში ხართ. გავაგრძელებ, კი ბატონო, ზუსტად. გავაგრძელებთ. საუბარია იმაზე, რომ 2025 წელმა ჩვენი გაერთიანებისთვის მეტნაკლებად წარმატებით ჩაიარა. ბატონმა დავითმა უკვე გითხრათ, მოგახსენათ ამის შესახებ. სიჩქარე აკრეფილია და არა მგონია, რომ აი ეს სიჩქარე აწი დავაგდოთ, იმიტომ რომ ძალიან ღირსეული ადამიანები, დღე არ გალა, რომ ღირსეული ადამიანები სრულიად საქართველოს მასშტაბით, სოფლებიდან, რაიონებიდან არ შემოგვეხმიანონ, არ იაქტიურონ, გულის ტკივილით არ მოვიდნენ აქ, მათ შორის ქართველ ემიგრანტებზეა საუბარი, რომლებიც პოსტსაბჭოთა სივრცის ბევრ ქვეყანაში მოღვაწეობენ, ევროპაში მოღვაწეობენ, ჩამოდიან და აი გაოცებული ვრჩებით ხოლმე იმ ენთუზიაზმით, რასაც ისინი იჩენენ, იმ გულის ტკივილით, რასაც ისინი გულითადად გვიზიარებენ და გვეუბნებიან, რომ აი გადარჩენა სწორედ ნუ მიწყენენ ახალგაზრდები, მაგრამ ჩვენს თაობაში ხედავენ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არსებობს პოტენციალი შემორჩენილი ამ შეჭაღარებულ თაობაში. ჩვენს თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი და ჩვენი მე ჩემს თავს ვგულისხმობ პირველ რიგში ჩვენი ნაკლები, ასე ვთქვათ, აქტიურობის გამოა ეს ყველაფერი აქამდე მისული. აი თავის დროზე რომ 92-შივე ქართველთა დიდი გაერთიანება შექმნილიყო, იქნებ აქამდე არ მოვსულიყავით, მაგრამ კაცმა არ იცის ეხლა ხან იმის იმედი გვქონდა, რა ქვია, მსოფლიო პოლიტიკოსი მოვაო და ამით დააპურეს ქართული საზოგადოება მაშინ და მსოფლიო პოლიტიკოსმა როგორ ასე ვთქვათ, რაც ქნა და რა ჭაობში შეათრია ქვეყანა, ამას დღეს ყველა კიდევ ვხედავთ. მერე იყო და ახალი მითი შემოაგდეს სააკაშვილის სახით, რომ ახალგაზრდა, ნიჭიერი, განათლებული და ვითომ ევროპა ამერიკებში განათლება მიღებული ადამიანი უშველიდა ამ ქვეყანას და სინამდვილეში რაც მოხდა, ესეც დავინახეთ. აჰა, ეხლა ახალი კარტი გამოცვალეს და ივანიშვილის სახით წარმატებული ბიზნესმენი, ბევრი ფულით და არ იქა გაშენებთ და მახსოვს მე ის ცნობილი ცოტა ხო და ხო, როგორ არიგებდნენ და რა ვიცი მე დღევანდელი ლიდერები რა დღეში იყვნენ 2012 წლის ამ პერიოდებში, რა ქვია, დაპირებებით და ეს დაპირებები ქევხედათ სანამდე მივიდა და რა დღეშიც ვართ. ეხლა დღე არ გავა რომ ხელისუფლებამ აი ეს ახალი წლის წინა პერიოდებში უცებ გვამცნეს ინფორმაცია და უკვე ქართულმა საზოგადოებამ უკვე ვისწავლეთ ბატონებო, რომ თქვენი შემდგომი ნაბიჯები ესეთი საშუალო და სუსტი და საშუალო დონის მოჭადრაკის დონეზე გამოვიცნოთ. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება, რომ ტყეებისთვის სტატუსი მოეხსნათ, პირდაპირი ნიშანია და მინიშნება იმისი, რომ ეს ტყეები მზადდება გასაყიდად, ისევე როგორც გაყიდეს ბორჯომში თითქმის 5 ჰექტრამდე, 4.91 ჰექტარის რაოდენობის ტყე და ისე გაასუხარეს ეს ყველაფერი, ბოდიში ვიხდი ამ ჟარგონისთვის, რომ საზოგადოებას არაფერი არ გაუგია. თქვენ გახსოვთ 2025 წლის შემოდგომაზე ჩვენ გავმართეთ არაჩვეულებრივი გამოფენა რუსთაველის პროსპექტზე და ეხლა ვაპირებთ ეს მოდელი გამოვიყენოთ სხვა რეგიონებში, მაგალითად ახლომდე თბილისთან ახლომდებარე, განსაკუთრებით მცხეთაა ჩვენი ინტერესის საგანი იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით 12% ებრაელებს აქვთ ნაყიდი ყველა იმ გაყიდული მიწიდან, რაც მცხეთის რაიონს ეკუთვნის და მცხეთის რაიონში არის. სქემები, რომლითაც ეს მიწა სხვისდება, ასე ვთქვათ, არის ძალიან, იცით როგორი, აი გაშიშვლებული ფორმით, აი ეს უტიფარი ფორმით, არც ეკითხებიან სოფელს, არც ეკითხებიან მოსახლეობას და ამის მაგალითი აგერ ორ წელიწადზე მეტია მარტვილის რაიონში ბალდი, სოფელ ბალდის მოსახლეობა რა დღეში ყავთ ჩაყენებული და არც კი, რა ქვია, პასუხის ღირსადაც არ თვლიან იმ დედებს და იმ ადამიანებს, იმ სოფლის მაცხოვრებლებს და მათ მხარდამჭერებს, რომლებიც უკვე 700 დღეზე მეტია იქ, ასე ვთქვათ, აქტიურობენ, პოზიციას გამოხატავენ და კაცშვილი არ მისულა, პირიქით აქეთ ემუქრებიან და ასე შემდეგ და 1000 პროვოკაციას უწყობენ და აქეთ ემუქრებიან იმ ადამიანებს. ქართველთა დიდი ოცნება, დიდი გაერთიანება გაძლევთ სრულ გარანტიას იმისას, რომ ჩვენ დრო და შეძლების მიხედვით შევძლებთ ამ რაიონებში ჩასვლას, მობილიზებას, მაგრამ მანამდე მინდა ესეთი სათაურით მოგმართოთ. ძალიან გთხოვთ. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე არსებობს სოციალურ ქსელში ჩვენი გვერდი, ქართველთა დიდი გაერთიანების გვერდი, უკვე საიტიც არსებობს, კომუნიკაცია, ანუ უკუკავშირი გაცილებით აქტიური გვექნება. გონიერ საზოგადოებასთან, იმ საზოგადოებასთან, როგორც ავსებით სწორად შენიშნა ბატონმა დემურმა, რომ აი ეს შეჭაღარებული თაობა, რომელმაც ნახა ეს ყველაფერი და ის ურემი, რომელიც ლაფში ჩაეფლო ჩვენი ნაკლები აქტიურობის გამო, ეხლა ჩვენვე უნდა ამოვიღოთ, რა თქმა უნდა, ამოვიყვანოთ ამ ტლაპოდან ისევ და ისევ გონიერი და საღი ოჯახებში გაზრდილი, გადარჩენილი ქართველი ახალგაზრდობის ხელით ერთობლივი ძალით ჩვენ ამას გავაკეთებთ აუცილებლად, ძალიან მარტივად არის გასაკეთებელი. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს სახელმწიფოს ერთი კაპიკი, ერთი ცენტი საგარეო ვალი არ ქონდა, როცა ეროვნული ხელისუფლება დაამხეს, იქიდან მოყოლებული დღემდე ჩემზე უკეთ ბატონმა დემურმა იცის ეს, რამდენი გვაქვს საგარეო ვალი, სადღაც დაორმაგებულია. 62 თუ 65 მილიარდი ლარის ოდენობით არის და ნუ უფრო და უფრო იქით და იქით ვიმატებთ კიდე არაფერი. ამ დროს თქვენს და ჩემს სამშობლოს ჩემო ძვირფასებო ქონდა ოქრო. გაყიდეს, ოქროს საბადოები გაყიდეს. მარგანიცის საბადოები გაყიდეს, აი მსოფლიო მარგანიცის 80%-ს, რაც მსოფლიოში მარგანიცი იწარმოება და თქვენ იცით, რომ მძიმე ინდუსტრია გემთმშენებლობის და კიდე სხვა მიმართულებების ამ ნედლეულის გარეშე უბრალოდ არ არსებობს, გაუყიდეს ესეც. სტრატეგიული მნიშვნელობის ყველა ობიექტი გაუყიდეს. აი ამ სამ ხელისუფლებას ვგულისხმობ. ყველაფერი, რაც კი თვითმფრინავები, იახტები, გემები, რა ვიცი, რა არ იწარმოებოდა საქართველოში. ყველაფერი გააჩანაკეს და ჯართად გაუყიდეს. და დარჩათ რა მიწა, რომელსაც ეხლა მიადგნენ ამ რესურსს, ამოწურვად და ესე იგი შეუფასებელ რესურსს ნებისმიერი ქართველისთვის. ჩვენი ისტორიული წარსულიდან გამომდინარე რა ომები და რა სისხლისღვრები გვაქვს გადახდილი ამის გამო, ამას უყიდიან ეხლა ეს ხელისუფლების მაღალჩინოსნები, ისე რომ ხალხს არც არაფერს არ ეკითხებიან. სანამდე უნდა ვიყოთ ამ დონეში ძვირფასებო, არ უნდა გამოფხიზლდეთ, არ უნდა დავდგეთ ერი და ბერი ერთად. სანამდე უნდათ ოცნების დაქირავებულ პროპაგანდისტებს აბოლონ ხალხი. რა სიკეთეს მოიტანს ტყის გაყიდვა მითხრას ვინმემ, რა სიკეთეს მოიტანს მიწის გაყიდვა და მისი ეგრეთ წოდებული ვითომ პირდაპირ ინვესტიციები. თქვენ ნახეთ სადმე ამგვარი ინვესტიციის მაგალითი, უბრალოდ არ არსებობს. ჩვენ გვქონდა არაერთი გადაცემა და გვყავდა აქ ეკონომიკის ექსპერტები, განსაკუთრებით ინვესტიციების მიმართულებით ბატონი ნასხი და დარბუაშვილი და ძალიან გასაგებად, ძალიან დოკუმენტურად დადასტურებული თეორიითაც და პრაქტიკითაც დაადასტურა ამ კაცმა, რომ ასე გაყიდული მიწები არაფერს შედეგს არ იძლევა, ასეთი პირდაპირ ინვესტიციები. ბატონო დემურ, ხომ მეთანხმებით, რომ არ იძლევა შედეგს გარდა გარკვეული შემთხვევის. ის რაც არის ეგრეთ წოდებული ინვესტიციის სახელით შეფუთული, ეს არის ძარცვა, განძარცვა ქვეყნისა უზარმაზარი ეროვნული რესურსისგან, რომლის უკან დაბრუნება ჩვენ თაობას და ამ ახალგაზრდებს ძალიან გაუჭირდებათ და ჩვენ პრაქტიკულად თუ ასეთ პასიურობაში ვიქნებით, სულ აი არ ვიპასიურებთ და ასე ხმას არ ამოვიღებთ, ჩათვალეთ, რომ შვილებს და შვილიშვილებს შეუქმნით ძალიან სერიოზულ ბარიერს, ძალიან სერიოზულ განსაცდელში დავტოვებთ მათ და ეს მათი ჯვარის წერიათ, მაგრამ სისხლის და უამრავი პრობლემის დაძლევის გარეშე არ მოხდება. ამიტომ დრო არ ითმენს. 2026 წელი მიგვაჩნია, რომ იქნება მთლიანად ქართული საზოგადოების, ასე ვთქვათ, აქტიურობის წელი, ვფიქრობთ ასე, ჩვენ მივალთ ყველა დიდ სოფელში, ყველა პატარა სოფელში, ყველა დიდ და საშუალო რაიონში, ქალაქში, სადაც ამისი თხოვნა და მოთხოვნა იქნება, ჩვენც ვიაქტიურებთ, რა თქმა უნდა, შევეკრათ ერთად, ველოდებით საღ ქართველებს 2026 წელს გაცილებით მეტი ინტენსიურობით, აგერ ბატონმა დავითმა მოგახსენათ სტატისტიკა და მე ხა ძალიან კარგად მესმის ამ სტატისტიკის მნიშვნელობა ორ კვირაში, ასე ვთქვათ. გვერდს მილიონზე მეტი, მილიონ ნახევარზე მეტი ნახვა ქონდეს, მოწონება ქონდეს, კომენტარები ქონდეს, უკუკავშირი ესეთი ეფექტური იყოს პრინციპში. ყოველგვარი რეკლამის გარეშე, მინდა ხაზი გავუსვამ, ყოველგვარი დაბუსტვის და რეკლამის გარეშე, რომ ამის მიღწევა, მე არ ვგულისხმობ ხა ვირუსულ კონტენტებს, ჩვენ აქ არ ვქმნით, ჩვენ ვქმნით სერიოზულ, ღრმა ანალიტიკური შინაარსის კონტენტებს და ეს კონტენტი ასე რომ მივიდა, ვთქვათ, მოსახლეობამდე და მათ ეს აიტაცეს და ხელშეძრულები მოდიან ჩვენს გვერდით დგებიან და კიდე ბევრნი დადგებიან, გვაძლევს იმის უფლებას უთხრათ პირდაპირ, უკვე დროა ორგანიზაციული. პოლიტიკური სტრუქტურა ჩვენი ჩამოყალიბდეს ნელ-ნელა ყველა რაიონში და ყველა დიდ რეგიონში უნდა გვყავდეს ჩვენი ყავს და მთლიანად მთელი საქართველო უნდა მოვიცვათ, რომ ერთ დღეს, ერთ დაძახილზე ყველა დავირაზმოთ ისე, როგორც ქართველთა დიდი გაერთიანება, ერთობა გადავწყვეტ. ჩვენ თქვენთან შეუთანხმებლად არაფერს არ გადავწყვეტ, თქვენს ნაცვლად არავინაირ გადაწყვეტილებას არ მივიღებთ ყველა ჩვენი ნაბიჯი იქნება გონიერ და საღ ქართველებთან შეთანხმებული და აბსოლუტურად ღია ურთიერთობის პლატფორმა უნდა დაგანახოთ, უნდა შევქმნათ ეს პლატფორმა ასეთი და ასე უნდა ვიაროთ წინ. ნუ ბატონო დემო, რამეს თუ დაამატებთ? მოდი განათლებაზე. განათლებას ხო აუცილებლად, იმიტომ რომ მეც მინდოდა და ამომვარდა უცებ. განათლების სფეროში საქმიანობ სტუდენტობის შემდეგ რამდენიმე თვეში ისე უნივერსიტეტში დამაბრუნეს ტექნიკურ ქუთაისის პოლიტექნიკურში. მერე იყო რაღაც არანორმალურ მეცნიერულ სფეროში მუშაობა, რომელიც მსოფლიო წინა ხაზზე იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ყურადღებით ვუსმენ ხელისუფლების ყველა წევრს. მე შევიკავე თავი რამდენიმეჯერმე და ვთქვი, რომ ეს უბიცი ხალხია, რადგან წარმოდგენა არ აქვს განათლების სისტემის დანიშნულებაზე. ქვეყნის პირველი, გასაგებია ფორმალური, მაგრამ ასეა ხო, პრემიერ-მინისტრი ისტორიულ რეფორმაზე ლაპარაკობს და ამ დროს საუბრობს იმაზე, რომ ბიზნესმენებს დაეკითხებიან და დაეკითხნენ, რანაირი სპეციალობები უნდა ცხრაჯერ აუხსენი. ეხლა მეათედ ვხსნი ამ უტვინობას. რატომ უტვინობას? განათლების სისტემის მთავარი მიზანი არის განათლებული, შემოქმედი, თავისუფალი ადამიანის აღზრდა. აქედან ძალიან ნიჭიერები წავლენ მეცნიერებაში და მეცნიერება და ტექნიკა არის ის, სადაც ცოდნა იწარმოება. ცოდნის კაპიტალიზაცია. ესე იგი, ეკონომიკა იყოფა ორ ნაწილად, შორს რო არ წავიდე, ჩვეულებრივი სექტორები ეკონომიკის, სადაც ტანსაცმელი პურია, რაღაც ავეჯია და ასე მანქანაა და ასე შემდეგ და მეორე სექტორი, რომელსაც ქვია ცოდნის წარმოების სექტორი, სამეცნიერო კვლევებისა და საცდელ საკონსტრუქტორო სამუშაოების სექტორი, სადაც ხდება ტექნოლოგიების დამუშავება. რა არის ტექნოლოგია? არა ის, რასაც ქართველებს უნერგავე და რაღაც, ესე იგი, სახელწოდებებს არქმევენ უნივერსიტეტში. მეცნიერული ცოდნის ტრანსფორმაცია უკვე რეალურ ტექნიკაში არის ტექნოლოგია, როგორ შეიქმნათ ახალი ინოვაციური პროდუქცია და ასე შემდეგ. მეორე კატასტროფა. გვეუბნებიან, რომ უნივერსიტეტებს აუქმებენ რაღაცებს და თბილისის უნივერსიტეტი, რომელიც ყოველთვის იყო სიმბოლო, იმიტომ რომ საიდან დაიწყო, რა დონის ხალხმა დაიწყო. ჩემი სტუდენტობის პერიოდში რა დონის ხალხი დადიოდა უნივერსიტეტის ეზოში შედით ერთი და იქ ნაწილია გვარებისა და უბრალოდ გადახედეთ სკოლის შემქმნელები, მსოფლიო მნიშვნელობის სკოლის შემქმნელები. მსოფლიო მნიშვნელობის ადამიანები და ეხლა გვეუბნებიან, რომ აქედან ყველაფერი უნივერსიტეტი რა არის? უნივერსიტეტი არის ფუნდამენტალური განათლების კერა. რა თქმა უნდა. და ეხლა აუქმებენ ყველაფერს, ფიზიკა რა თუნდაც მათემატიკა, თურმე იურისტები უნდა მოყვანონ. უნივერსიტეტის რექტორები კუპრაძის და კიდე მათ ფონზე ჯავახიშვილის და კიდე ამან და მუსხელიშვილის და კიდე ამან ვეკუას ფონზე სრული კატასტროფა. წყენით არ მიიღოს ბათუმის უნივერსიტეტის რექტორის ინტერვიუ მოვისმინე. კაცო, ბაზარს თუ ჭირდებაო, რა თქმა უნდა, ჩვენ ტურიზმზე გადავალთო. ჩემო ძმაო, ჩემო კეთილო, არ ჩანხარ ცუდი კაცი. ტურიზმს უნივერსიტეტი რა თუნდა, ტურიზმი უნდა პროფტექნიკური სასწავლებელი უნდა გააკეთო ერთი, სადაც იმ პრიმიტიულ საქმიანობას, ახლა არ მითხრათ აქ ფინანსებს ასწავლით თორე რომელი ფინანსების მსწავლელია დღევანდელი სტუდენტი, რომელიც თქვენ გაანადგურეთ. მეორე, მესამე დიდი შეცდომა, არა, არ შეიძლება ასე. არ შეიძლება ამის გაკეთება. ფუნდამენტალური და საინჟინრო მეცნიერებები ეს ქმნიან სამეცნიერო ტექნიკურ პროგრესს. თუ სამეცნიერო ტექნიკური პროგრესი არ მიდის ქვეყანაში, ქვეყანა ვერ ვითარდება. ვერანაირი არაბული ინვესტიცია, ეს საერთოდ კრეტინიზმია, რომ უცხოური ინვესტიცია შეუძლია ქვეყანა განავითაროს. ლექციას წაგიკითხავთ ხო, გითხარით. ინვესტიციების თეორიაში, რომლის მსგავსი არ იკითხება საქართველოში. ისე ბატონო ტიმურ, მივმართოთ პარლამენტარებს, შეიკრიბონ, მართლა შეიძლება ეს ინიციატივა შევთავაზოთ. წაუკითხეთ ეს ლექცია. ვამბობ. და გაიგონ იქნება. მე რაღაც ლექცია დავიწყებ, მერე ძალიან გადავიღალე და უახლოეს ერთი კვირის შემდეგ აღვადგენ ყველაფერს, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გავქაჩე. პირობას გაძლევ, დავამთავრებ ამ ლექციების კურსს და ინვესტიციების თეორიას წავიკითხავ, რომელიც იკითხება ნებისმიერ ოდნავ მაინც საკუთარი თავის პატივისცემელ უნივერსიტეტში. თუ თქვენ ერთ სტუდენტს მობიყვანთ, თუ თქვენ 1% პროფესურისა თუ აღმოჩნდა, რომელიც იმ ლექციებს დაძლევს, მაგრამ მე ისე ავხსნი, რომ მკვდარსაც კი გავაგებინებ, გავაკეთებ ამას და თქვენ ნახავთ რა არის ინვესტიცია, რა ფუნქცია აქვს მას და რა შეიძლება მასზე აიგოს. მეოთხე სისულელე. მეოთხე კიდე გეუბნებით, უხეში ვიქნებით, არა უზრდელობის გამო, არა ვინმეს მიმართ რომ მინდა, არა საქმის გამო. გაგვამწარეს, გაგვაგიჟეს, კაცო. მეოთხე სისულელე. ეს არის დაახლოებით 70 წლის უკანდელი შეხედულება. რასთან დაკავშირებული? თურმე კობახიძეს გადაუწყვეტია პენიტენციალური სისტემის მუშაკი ყავს განათლების მინისტრად, ხო სწორია? ბატონო. ადეიშვილის გასაგებია, ადეიშვილი იმდენად დაფასებულია მთლად უფროსის მიერ, რომ ადეიშვილზე ჭკვიანი კაცი საქართველოს გენესად მიაჩნია, კი. რაფერ შეიძლება? ჯალათი. მისი კადრები, სადაც კიდე კულტურის მინისტრიც, ისიც სამინისტროები გამოტოვილი ჯანდაბას, იმიტომ გენგრევა. ფინანსთა სამინისტრო თავიდან ბოლომდე ყოფილი ნაცებია. თავიდან ბოლომდე და გენგრევა თავზე მეოთხე სისულელე, უვიცობის ბრალი. თურმე ახლა მეცნიერება და სწავლა უნდა შეერწყას ერთმანეთს. ეს მოხდა 50-იან წლებში, ხას უსვამ, კარგად მოისმინეთ, საბჭოთა კავშირში, როდესაც ფიზიკა-ტექნიკური ინსტიტუტი შექმნეს, როდესაც ფიზიკა-საინჟინრო ინსტიტუტი შექმნეს, მოსკოვის საავიაციო ინსტიტუტი, ემეტუ იმენი ბაუმანა რო ქვია, მოსკოვის უნივერსიტეტი და სხვა ნოვოსიბირსკი და ასე შემდეგ. ეს იყო შერწყმა მეცნიერებისა და განათლებისა. ამერიკელები მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირმა გაუშვა თანამგზავრი, რაც შოკი იყო ამერიკისთვის, ჩამოვიდა სპეციალური ჯგუფი, შეისწავლეს ყველაფერი და დაიწყეს ამერიკის უმაღლესი განათლების რეფორმა საბჭოთა მოდელზე და მიიღეს ფანტასტიკური შედეგები. ამის შემდეგ, ეს არის ძველი ამბავი. ეს არ ყოფილა საქართველოში. მან არ იყო იმ დონეზე, როგორც იყო იმ საუკეთესო პერიოდში თბილისის უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, იყო რაღაცები, მაგრამ ისეთი დონე არ იყო. მესამე ეტაპია ახლა. მესამე თაობის უნივერსიტეტები კეთდება. კარგად დაიმახსოვრეთ, თქვენ სისულელეს რო ბოდავთ. მეცნიერება და განათლება ერთად, პლუს სამეცნიერო დამუშავებების რეალიზაცია პრაქტიკაში და ეგრეთ წოდებული სპინ-ოფებს რომ უწოდებენ, ანუ მათთან ასოცირებული, მაგრამ მეტნაკლებად გამოყოფილი, მეტნაკლებად დამოუკიდებელი, ვთქვათ, თბილისის უნივერსიტეტის სპინ-ოფი ორგანიზაცია იქნება ასოცირებული მასთან, მაგრამ ეს უკვე ხალხი, მეცნიერები, რომლებიც თავად ახდენენ საკუთარი. მეცნიერული მიღწევების რეალიზაცია. დანერგვას და რეალიზაცია. თქვენ ამის ნაცვლად მესამე თაობის უნივერსიტეტები გაკეთდა მსოფლიოში და თქვენ 70 წლის უკანდელს თან გამკეთებელი არა ხართ. გაანადგურეთ ტექნიკური განათლება, განადგურეთ ფუნდამენტალურ განათლებას. ყველაფერი. იურისტები და ტურისტები გინდათ? ტურისტს რად უნდა უნივერსიტეტი? თქვენ ვინა ხართ საერთოდ? აი ესე უნდა ველაპარაკოთ, სხვა გზა არ არის. ბიჭო, მესმის ერთი კაცი მანახეთ, რომელიც ფუნდამენტალური განათლების მატარებელია, საინჟინრო განათლების მატარებელია, იცის რა არის სამეცნიერო ტექნიკური პროგრესი და გეტყვით, ვინა ყავთ ირგვლივ, რომელი ეკონომიკის მინისტრი ყავთ ის ბაკი ვიღაცა, ფულის ტურფა, ვერ გავიგე მე, ის არის ეკონომიკის მინისტრი, საერთოდ წარმოდგენა აქვს ეკონომიკაზე, ერთი წინადადება ეკონომიკის შესახებ უთქვამს. ამიტომ თავიდან ბოლომდე ეს არის ერთადერთი უსაზიზღლესი მიზანი. ქალაქის ძალიან პრესტიჟულ ადგილებში გამოთავისუფლება სუპერ შენობებისა, გაყიდვა ელემენტარული. შეგაწუხათ ახალგაზრდებმა თბილისში და გადაწყვიტეთ ახლა ესე იგი გაიტოვოთ აქედან, ხო? ის რომ ქუთაისი ღირსია იმისა, რომ ძალიან მაგარი ქალაქი იქნეს, რაც ჭირს ქუთაისი გარკვეულად მე იქ დავიბადე, გავიზარდე, ჩემი საოცნებო ქალაქია. მაგრამ წამოვედი, იმიტომ რომ იქ გაძლება შეუძლებელი იყო. ასე რომ ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი, რუსთავი, რა თელავი, ესენი ყველა ცენტრები უნდა იყოს. არა ხართ ამის გამკეთებლები, თქვენ კარგად არ გესმით რას ნიშნავს დღევანდელ პირობებში ინტელექტის მოკრება და ინტელექტის განვითარება. ამიტომ ატოვებით სისულელეს და გინდათ ეს ისტორია, დიახ, თქვენ გააკეთებთ ისტორიულ რეფორმას. თქვენ დედას უპირებთ საქართველოს და მის განათლებას და იმ დამპალ ხალხს მივმართავ ჩემი თაობის და ცოტა უფრო ახალ, რომლებსაც მე ვიცნობ, ნუ კარგად რომ ვიცნობ, ერთი 25 წელზე მეტია. კარგად რომ ვიცნობ პარლამენტში მოსვლის შემდეგ, ხო? თქვენ გაათახსირეთ ის განათლება, რომელსაც რეფორმა ჭირდებოდა, აწყობილ სისტემას, გასუფთავება ჭირდებოდა, აქცენტები ჭირდებოდა. თქვენ ამ ახალგაზრდებს იმ ჩამპალ უნივერსიტეტებში, იდეოლოგიით დამპალ უნივერსიტეტებში შეაგონეთ სისულელე, გახადეთ იდეოლოგიური მანქურთები და ახალგაზრდების ერთი ნაწილი დააკნინეთ აზროვნებით რუსთაველზე რო გამოდიან და ისიც კი არ ესმით ამ ახალგაზრდებს, რისთვის გამოდიან. მათი ბელადები მილიონებს აკეთებენ ამ სისულელეზე, ვითომ პროტესტზე და მაგრამ ჩვენ ნახეთ აქ მე არასდროს არ მეპარებოდა ეჭვი, იმიტომ რომ სულ ახალგაზრდებთან მაქვს საქმე, რანაირი ბიჭები მოდიან ქართველთა გაერთიანებაში, ეს არის მათი ქვეყანა, ეს ძალიან ღირსეული ბიჭები და გოგონებიც, ხალხი საბედნიეროდ უმრავლესია და ისინი ღირსეულად გააგრძელებენ აუცილებლად საქართველოს, თუ უფროსმა და საშუალო თაობამ არ გამოუთხარა ამ ქვეყანას ძილი. ერთი თემა მინდა წამოჭრა. და ალბათ ბატონი ბატონი არა, ბატონი განათლება თუ მინდა დავასრულოთ და თუ უფლებას მომცემთ, მეც ვიტყვი შევუერთები რა თქმა უნდა იმ პათოსს, რაც როგორც ბატონმა დემურმა მოგმართათ, მე ვფიქრობ, რომ კიდევ დაგინდოთ ბატონო განათლების მესვეურებო და პარლამენტარებო. ისე მშვენიერი იდეა, აი ზუსტად აქ გაჩნდა ბატონ დემურ და მე ახლა ვისარგებლებ ამ შემთხვევით. და შეიძლება ინიციატივაც კი გამოვიჩინოთ და მივმართოთ პარლამენტარებს, პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და სხვა ეკონომიკური პროფილის, ასე ვთქვათ, კომიტეტებს, ქვეკომიტეტებს, პიროვნულად დეპუტატებს, რომლებთაც ეკონომიკური განათლება გააჩნიათ, ასევე მივმართავთ საქართველოს ესე მდგრადი რაღა, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, ხო, მდგრადი განვითარების და ეკონომიკის სამინისტროს, მათ ხელმძღვანელობას, აი სწორედ. ქართველთა დიდი გაერთიანების გრიფით ამ დარბაზიდან ჩვენ არაერთი გადაცემა გვქონდა ბატონ დემურთან ერთად, ბატონ ნასყიდა დარბუაშვილთან ერთად, პროფესორთან, ეკონომისტთან და სოსო სიმონიშვილთან, ასევე ძალიან ცნობილ ექსპერტთან და ეკონომიკის ექსპერტთან და სპეციალისტთან ერთად. თქვენ ეტყობა მართლა გეშლებათ, მართლა არა ხართ საქმის კურსში, რას ნიშნავს პირდაპირ ინვესტიცია და რა დამანგრეველი შედეგების მოტანა შეუძლია მას ქვეყნისთვის. ამიტომ ქართველთა დიდი გაერთიანების ექსპერტთა ეს ჯგუფი მზად არის, მე ჩაუდგებდი ამ საქმეს სათავეში, თუ და ეხლავე თეთრ ხელთათვანს, ასე ვთქვათ, ვისვრი თქვენი მიმართულებით, დაგვიძახეთ ბატონებო, გნებავთ აქ მობრძანდით და ჩაგიტარებთ ლექციას, ჩაგიტარებენ ჩვენი ექსპერტები ლექციას და ან პოლემიკა გავმართოთ, დისკუსია გავმართოთ, ვიკამათოთ, ვიმსჯელოთ და ვთქვათ, თქვენ ნუ გადაყავთ ქვეყნის ეკონომიკა რეალური რელსებიდან. არ არის ასე, თქვენზე მეტად მოაზროვნე ხალხი არის ქართულ საზოგადოებაში, მოაზროვნე ეკონომისტები და ისინი აგიხსნიან წესიერად გარედან თავს მოხვეული ეკონომიკის დამანგრეველი შედეგები, რა გველოდება წინ. ეს ერთი. ეხლა მეორეც, აი ბატონი დემური შეეხო ცოდნის კომერციალიზაციის, ცოდნის ეკონომიკის საკითხს, ეს არის ურთულესი და ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება თანამედროვე ეკონომიკაში, ეგრეთ წოდებული კრეატიული ინდუსტრია, მოდით ასეც შეიძლება ამას დავარქვათ, ანუ ცოდნის ეკონომიკა, ეკონომიკაში რომ განიუთდება ყველაფერი, ცოდნა და გამოცდილება და მე ერთი მაგალითი, ერთხელ კი მაქვს ეს ამაზე აქცენტი გაკეთებული, მაგრამ ეხლაც ვიტყვი, ბოდიშს ვიხდი რომ აი ესე პირდაპირ ეთერში ეხლა უცებ გვარს ვერ ვიხსენებ იმ პიროვნებისას, მაგრამ თქვენთვის ეს კარგად იქნება ცნობილი, შეგიძლიათ Google-ით გადაამოწმოთ. სულ რაღაც ორიოდე წლის წინათ, როცა ვითომ ეგრეთ წოდებული რუსული კანონს რო ეძახდნენ რა, ეს გამჭვირვალობის თაობაზე, ამ საკითხებზე აკაცუკებით გადატენილი იყო რუსთაველის პროსპექტი, სწორედ იმ პერიოდში, ანუ ზაფხულს ვგულისხმობ, შარშან თუ არა შარშან წინ ზაფხულში იყო ეს ყველაფერი, როცა ბათუმის საზღვაო აკვატორიას მოადგა თეთრი უზარმაზარი ხომალდი და მივარდნენ ეს ასე ვთქვათ მომიტინგეები, რა ვიცი რაღაცები ატეხეს, ამ დროს ამ ხომალდის ასე ვთქვათ მეთაურიც და ვინც იყვნენ იქ, ისინი აპირებდნენ თურმე შემოსვლა საქართველოში და მერე გაირკვა, რომ ისინი არავის მხარდამჭერები არ იყვნენ, უბრალოდ ტურისტულ მოგზაურობაში იყო იმ გემის, იმ ხომალდის, იმ თეთრი რაღაცა საოცარი ხომალდის მეპატრონე, ამერიკელი მილიარდერი, ფიზიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი კაცი, რომელმაც თავისი ნოვაცია დაამკვიდრა ერთ-ერთ წარმოებაში, გააკეთა და ამ იმითი პირველსავე ორ წელიწადში დაახლოებით 14 მილიარდი დაუგროვდა მოგება. მიხვდით ეკონომიკა საიდან კეთდება? გავაგრძელოთ ეს ფაქტები და ეს მტკიცებულებები, აი ვთქვათ, იგივე ესპანელი გამამგონებელი ფარმაციის დარგში, რომელმაც იმისი სიცხის დამწევი წამალი შექმნა რაღაცა ორი პრეპარატი, იყიდება მთელ მსოფლიოში და ამითი გახდა მილიარდერი. ანუ რისი თქმა მინდა, ქართულ საზოგადოებაში არის უზარმაზარი პოტენციალი ინტელექტუალური კაპიტალის, ასე ვთქვათ, ეკონომიკაში მიმართებისა, ჩაბრუნებისა და თქვენ ნუ უშლით ხელს ამ თქვენი, ასე ვთქვათ, იქ ფსევდო ის რო გაქვთ შექმნილი, იმაში ოქროყანაში, იმ სააგენტოში და იქ რა ხდება სერიოზული გამოძიების, როგორც ჟურნალისტური გამოძიების, ასევე სპეციალიზირებული უწყებების მიერ გამოძიების საგანი შეიძლება გახდეს, მიხედეთ ინტელექტუალურ პოტენციალს, მიხედეთ იმას. განათლებაში ეხლა რასაც უყურებთ, აი მე გეტყვით ერთ მაგალითს საოცარს, გუშინ გახდა ჩემთვის ცნობილი და მე ამაზე გაჩუმებას არ ვაპირებ, აქედანვე მივმართავ საქართველოს განათლების მინისტრს ბატონ მიქანაძეს და ბატონ გაბისონიას, რომელიც ამავე დროს არის უმაღლესი სასწავლებლების მიმართულების კურატორი. უახლოეს ხანებში ვაპირებ ჩემი ჟურნალისტური გამოძიების მასალებით დავუდო მათ ორივეს, ვაპირებ ამის შეტანას. გუშინ ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ ახალციხის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ანუ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე მერამდენედ იყრის კენჭს ვინმე მერაბ ბერიძე. მე ვასახელებ გვარს და სახელს. მე მქონდა ამაზე ჟურნალისტური გამოძიება ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილის დროს ეს კაცი სასჯელს იხდიდა. 5 წლიანი ვადა ქონდა და პატიმრობა, წინასწარი პატიმრობა თუ რა ქვია, პირობითი პატიმრობა რო ქვია, ამას იხდიდა და 70,000 ლარზე მეტი მიატანინეს ბიუჯეტში მაშინ თუ დოლარი, რა ვიცი, ხა ვერ გავიგე, მაგრამ რამდენიმე ათეული ათასი მიატანინეს ამ კაცს, ესე იგი იმდენად კორუმპირებული იყო და იმდენად გათახსირებული იყო, რომ მე საშინელი ფაქტები მოძებნე მაშინ მოვიძიე და დავდეთ ეს ყველაფერი და გამოვაქვეყნეთ და მოხვდა ისე, რომ მთელი ტირაჟი შეიძინა. აი ეს კაცი უკვე მერამდენედ იღებს მონაწილეობას რექტორის არჩევნებში. ვიმეორებ, ვანო მერაბიშვილის ფავორიტი და ოჯახის ფეხსაცმლის მწმენდავი რო იტყვიან რა. თვითონ ვანომ ვერ დაიცვა, თვითონ ვანომ ვერ დაიცვა მისი ზეობის პერიოდში ეს კაცი ამხელა კორუფციისგან. ისეთი ფაქტები დაიდო მან და თქვენ ისევ საშუალებას აძლევთ, რომ ეს, რა ქვია, ქართული ოცნება რომ მოვიდა სათავეში თინა ხიდაშელის და დავით ზურაბიშვილის, რა ქვია, რეკომენდაციით პირობითი ბოლომდე არ ქონდა მოხდილი, ისე დასვეს რექტორის თანამდებობაზე. მე მაშინ ახალციხის სახელმწიფო უნივერსიტეტის ში ვმუშაობდი და ვიყავი დიდი სამეცნიერო აკადემიური საბჭოს წევრი. და სპეციალურად მოახერხა ისე, რომ გამომიყვანეს იქიდან, რომ მე, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობას უწევდი მის იქ დანიშვნას და მოსვლას. მაგრამ ეხლა, ნუ, ოცნებამ მაშინ თავისი გაიტანა, რა თქმა უნდა, ხიდაშელი და ეს ცოლ-ქმარი ყავდათ, ასე ვთქვათ, მფარველებად და გაიყვანეს თავისი. ეხლა ისევ მოდის, კაცო. ამ დროს ჩემს ხელში არის მე იმ დოკუმენტურ მასალას თქვენ მოგართმევთ, ბატონო მინისტრო და ბატონო მოადგილეო. მოგართმევთ ამას ამ დღეებში ვაპირებ ისედაც იქ დანიშნულია თურმე უკვე არჩევნები და სოფლის სიმღერა რო ხო იცი ახლა ჩვენი დროა ხო, ნუ მაგათი დროა, აღარ დაამთავრეთ. აი ესეთი ხალხი გყავთ რექტორად ერთ-ერთ ყველაზე სათუთ რეგიონში. და თუ თქვენ არ იცით, მე მოგცემთ იმის დოკუმენტურ მასალას, რა გააკეთა ამ კაცმა იქ. რა გააკეთა? მოვიდა ერთი პიროვნება ჩემთან ტექნიკურ უნივერსიტეტში და ჩანაწერი მაქვს ამისი დაახლოებით 10-12 წუთიანი ვიდეო ჩანაწერი. კაცი ყვება, ზედგენიძეა გვარად. მიყვება ის, რომ ჩემი შვილი აბარებდა და მე თვითონ ავტანე 2500 დოლარი სახლშიო. რა ფერის პიჟამო ეცვა ის გაიხსენა ჩემს ერთ-ერთ იმაში რა, არა, ხო. შემდეგ რა ქვია, მე ეხლა შვილი გამიხდა უკვე აბიტურიენტიო, უნდა ჩააბაროს ახალციხის უნივერსიტეტში და ისევ მერაბერეძე მხვდება კაცო აქ. გესმით თქვენ რას გეუბნებით? ბატონო მინისტრო და ბატონო მოადგილეო. ბატონო ზვია, თქვენ მე ძალიან კარგად მიცნობთ, ზვიად გაბისონიას მივმართავ. ძალიან ღირსეული მამიშვილი ბრძანდებით თქვენ. ჩემი მეგობარი იყო ბატონი იური ცხონებული და ვიცი მე რა ღირსეული კაციც იყო და როგორი პროფესიონალი იყო თავის საქმეში. მე გთხოვთ სერიოზულ რეაგირებას. ამ დღეებში მოგართმევთ დოკუმენტურ მასალას და შეაჩერეთ მალახოვი, როგორც იტყვიან, შეაჩერეთ ბერიძე. სირცხვილია უკვე. ხან მოადგილეა რექტორის, ხან რექტორი. ესე ცვლიან რა, იქ პინგ-პონგს თამაშობენ ერთ ვიღაცასთან. და როგორც თამაშობენ, ძალიან კარგად ვიცი. თუ ძალიან დაინტერესებით, 3 საათნახევრიანი დოკუმენტური ჩანაწერი არსებობს კიდე მისი სიავკაცეობისა და არ მინდა ეს ინტერნეტ ქსელში არის ეს გადაცემი, არის ეს ყველაფერი. ეხა ბოდიშ ვიხდი, რომ მე აი ამ ხელა ფუნდამენტური საკითხი მეცნიერების და განათლების საკითხებზე უკვე კონკრეტიკაზე დავიყვანე, მაგრამ ყველაფერი ერთმანეთს ებმის, ბატონო თემურ, ესე არ არის? აი ასეთები რო გეყოლებათ სათავეში, იქ რომელ განათლებაზეა საუბარი? თურქი მესხები რო ყავს იქ ახალციხის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიყვანილი ბატონ ბერიძეს და რაღაცებია გახსნილი და რაღაცები გააუქმა, ეს თქვენ ჩემგან უნდა გაიგოთ? რის განათლების რეფორმას აპირებთ ამ კადრებით? დანარჩენზე აღარ ვლაპარაკობ, ეხლა მე სხვა სფეროებს არ შევეხები, მაგრამ ჩემ სფეროში რაც ხდება, ძალიან კარგად ვიცი და ყირაზე დგას საკითხი. სულ სხვანაირი მიდგომა ჭირდება ამას და სავსებით სწორი აქცენტები გააკეთა ბატონმა დემურმა. ცოდნის ეკონომიკა ბატონებო 21 საუკუნე ამაზე გამოდის. ამერიკის ეკონომიკაში 7 თუ 17 ტრილიონი დოლარი შედის მხოლოდ აქედან. არანაკლები ბრიტანეთში. და ბრიტანეთმა ხო დააბრუნა ეხლახანს ის საბჭოთა მოდელი პრაქტიკულად, პრუსიული მოდელი, ხო? განათლების. ესე სულელები არიან იქ და არ ფიქრობენ თავიანთ ქვეყანაზე, თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ აქ ყველაფერს აუქმებთ. ერთი სული გაქვთ, როდის გაყიდით შენობებს. დაწყებულია უკვე ეს ყველაფერი. ამიტომ ჩვენ აუცილებლად დავდგებით საღი აზრის მხარდამხარ, მივიღებთ რიგითი პროფესორისგან, რიგითი მეცნიერებისგან, მკვლევარებისგან. მეცნიერება ხო საერთოდ გაანადგურეს. საერთოდ არაფერზე აღარ არის საუბარი უკვე რა. სამწუხაროდ სრულიად ფორმალური გახდა მეცნიერებათა დიდი აკადემიის მუშაობა, იმდენად შეზღუდეს და ამ დროს იქ უზარმაზარი აკადემიური კაპიტალი არსებობს ცოდნის საკითხობების შესახებ გამიგრძელდა. არა, არაფერი. გამიგრძელდა ეხლა დიალოგის ფორმატში ვარ და მოდი ერთ თემას, ამიტომ დიდი თემებია აქ. ერთ თემას წამოვწევ ბატონებო, ტკივნეული თემა ეს თემა ეხლა მთელი ჩვენი საზოგადოებისთვის, ყოველთვის, ეს არის პირველადი მოხმარების საქონელზე გაბერილი უზარმაზარი ფასები. ფასები რაც დაიწყეს. როგორც წამლებზე, ასევე პროდუქტებზე, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ყველას გვახსოვს ეხლა საახალწლოდ ეთყობა მასწავლებლისგან ისწავლა ასეთი ტყუილები ჩვენმა პრემიერმა, რომ უნდა გაიაფთეს პირველადი მოხმარების საქონელზე უზარმაზარი ისინია გაზრდილი, ფასმამატიაო 96%-იო. და ესე იგი ჩამოთვლილი იყო იქ პროდუქტები, ბრინჯის ფასი კინაღამ, ესე იგი 200% ძვირია ევროპულ ფასებთან შედარებით. იქ კარაქი 33%, იქ ყველა ეს პირველადი მოხმარების იმებზე, ესე იგი ჩამოთვლილი იყო ფასები. ეხლა მე მინდა მერე თქვენ აი უფრო ეკონომიკური კუთხიდან რას ეფუძნება, როდესაც შენ სახელმწიფოში არაფერს არ წარმოებ. ეროვნული წარმოება არ გაქვს. მარტო ფასნამატზე რომ საუბრობ და შემოტანილ იმაზე პროდუქციაზე. ამის იმედი აქვს თუ არა თავის მამამარჩენას კითხოს ერთი რატომ არის ფასნამატი 96%? ქართული წილის მფლობელი ხო არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი? მაგათი კლანების ის არ არის ეს რა ქვია? ამბატონი რამეა? ეს მაღაზიები, ეს სასწავლო მაგათ გარეშე ვერანაირი მსხვილი იმპორტიორი ვერ იავსებენ. რა თქმა უნდა. კარტელებია შექმნილი. ხო რა. ცალკეულ სფეროებში, გინდა ნავთობპროდუქტები იყოს, გინდა პროდუქტების, გინდა სხვა რამის შემოტანა და ამ განუკითხაობის პირობებში ფასწარმოქმნა არის აბსოლუტურად ვოლეტილური, არავითარი მოთხოვნა მიწოდება, რომ მექანიზმი მუშაობდეს, კონკურენტული გარემო უნდა იყოს. და ამას როგორ ხსნიან, რა სჭირს ასეთი უსასრულო ქვეყანას, რომ სტაფილოდ საზღვარგარეთიდან შემოიტანო ლობიოს და ხახვისკაცს. ნახეთ, არ დავასახელებ ახლა, როცა მთხოვეს და ჩავედი ერთ მუნიციპალიტეტში დასავლეთ საქართველოში. პატარა, ცნობილზე ცნობილი პატარა მუნიციპალიტეტია, რაიონი რო ადრე. 22,000 ჰექტარი იყო დაუხნავ-დაუთეს. ეხლა ქვეყანა, რომელსაც თავისი პოტენციალი გამოყენებული არ აქვს, ერთმა ახალგაზრდამ ამ ცოტა ხნის წინ მომწერა, რომ აი თქვენო ხო იცითო ეკონომისტი ხართო, რომ თუ სხვაგან შეიძლება იყიდო რამეო, რატო უნდა აწარმოო აქო? ანუ ბენდუკიც უნდა. თუ წამოწოლილი ხარ, ანუ კლასიკური მიხო ხარ, ხო, სწორია. და რაღაც გაქვს, მაგრამ გეზარება იმის კეთება არ მოგისინჯავს, ხო? ამიტომ იქ გამზადებულია, მიდიხარ იქ ყიდიხარ. თავი გაანძრიე, რომ როგორ შეიძლება ბრაზილიიდან შემოტანილი რაიმე უფრო იაფი იყოს, ვიდრე შენ. როგორ შეიძლება კარტოფილი შენ შემოგქონდეს გარედან და შენი გაქონდნენ ჭკვიან ხალხს? თაფლი. შემოგქონდეს ისეთი რამეები, თაფლი ერთადერთი მცირება ვერ მოგიგვარებია, იმიტომ რომ არ ხარ დაინტერესებული. ერთი მაცივარი ვერ აგიგია, რომ ათასობით ტონა ვაშლი არ შემოიტანო. ესე იგი, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რანაირი სტრუქტურაა იმპორტის. ბატონო. ამ დროს შენ უკეთესი და გადამუშავებაზე საუბარი ზედმეტია, საერთოდ. გადამუშავება საერთოდ მოსპობილი, მოსპობს აბსოლუტურად ყველაფერი. გადამუშავებელი მრეწველობა, რომელმაც უზარმაზარი მოგება უნდა მოიტანოს, იმიტომ რომ გაქვს. ენდემური. ეგ გასაგებია, მაგრამ რა სისტემას აყალიბებს? ნახეთ, გამოძიებაო, მერე შესწავლა, გამოძიება ესა და თუმცა ეს დროში რა იქნება? არა, ეს დროში რამდენ ხანს იწელება? უშიშროების საქმე სად გაიგონეთ, ფასები იყოს, კაცო, არ გამაგიჟოთ, უშიშროების საქმეს მიეცით ნება ის გააკეთოს ამ უწყებამ, რაც მათ პროფესიულად ელოდებათ. არ აძლევთ მაგის კეთების უფლებას. დიახ, დიახ. აგერ და 6 ფასნამატი საერთოდ 96%. ეს 200%-ით არის. მე რას ნიშნავს? ბელორუს ქართველ კარგი ძალიან ბელორუსი მეუღლე ყავს და ძალიან კარგი ხალხია და გაგიჟებული იყო ეს ქალბატონი, რომ 200%-ით მეტია ფასები აქ ბელორუსულ მაღაზიაში ვიდრე ჩემს ქვეყანაში. წარმოიდგინეთ, ეს არაფერი სრული განუკითხაობა. ეს არის ხელისუფლები, ერთადერთი ბრალი ამაში არის ხელისუფლება და ის ატმოსფერო შექმნილი ქვეყანაში, რომელიც ამ ხელისუფლების შექმნილია. იგივე წინა ხელისუფლება. მიშამ რა გააკეთა? მიშამ ადგა ყველა იმპორტი დაყო სეგმენტებად. შენ ეს, შენ ეს, შენ ეს, გაუნაწილეს, კი. ვერ გადახიდო. ეს სისტემა შეცვლილი არ არის. იგივეა ძალაში. ეხლა აი დავამატებ ბელორუსი ახსენა აგერ 6 იანვარს ბელორუსიის პრეზიდენტი გამოვიდა და პირდაპირ მთავრობის ხდომაზევე განუცხადა თავისი ეკონომიკური სექტორის, ასე ვთქვათ, წამყვან პირებს, პირველებს. აი ამ წუთიდანვე გეგზალებათ ფასების გაზრდაო და ესე იგი იქ ხომ ისეთი მისაღები ფასებია ჯერ ეს ერთი. ნუ ჩვენს პენსიონერებთან შედარებით სადღაც 400 დოლარის ეკვივალენტია. ხარისხითან. ბატონო? ხარისხითან. ნუ ხარისხის საუბარი საერთოდ ზედმეტია, ყველაფერი ადგილობრივი ნაწარმი და სუფთა ნატურალური. და ისე შედარებისთვის ვიტყვი რა, ევროპისთვის და ამერიკისთვის დიქტატორი ლუკაშენკოს ქვეყანაში პენსიონერი იღებს 400-დან 450 დოლარის ეკვივალენტ პენსიას და აქ რამდენს ვიღებთ, თქვენ თვითონ გააკეთეთ და შედარება. აი ესე პირდაპირ მუშტი დაუბრახუნა და პირდაპირ უთხრა. ანუ როცა სათავე წმინდაა, იქ არაფერი არ აიმღვრევა. იქიდანაც კარგი წყალი მორაკრაკებს. მე ძალიან მეეჭვება, რომ კარფურიდან ამ მიმართულებით სუფთა წყალი მოდიოდეს და გამგებმა გაიგოს ეს და მიხვდეს, რომ კარფურის მეპატრონე საქართველო ლოტოში ან იმაში ლატარეაში არა აქვს მოგებული, ეს ჩემი, თქვენი და ყველა სამშობლოა. და ცოტა დააკვდით, ცოტა მიხედეთ რაღაც ეს. შემოიჭირეთ თქვენ ასე ვთქვათ, ქამარი, არ ჩვენს მადას სისტემა უნდა დაიგოს. ქართველი ხალხი თქვენ ყველაფერს გაგაგებინებთ ძალიან მალე. და დამოაშორეთ აქედან, როგორც ჩემი კოლეგა და მეგობარი, მე მეყოლება უახლოეს დღეებში შეთანხმებული ვარ ბატონ დიმიტრი დიტო ჩუბინიძესთან. ძალიან მწვავე განცხადება გააკეთა მან საქართველოს ეკონომიკის მინისტრი და ადანაშაულა ძალიან სერიოზულ საკითხებში, რა თქმა უნდა, ალბათ ექნება მას ამისი ინფორმაცია და ეს დაშპაკლული კატები და იმას დაშპაკლული აზროვნების, ევროპულად დაშპაკლული აზროვნების ხალხი, რომლებიც არა ქართულად აზროვნებენ, მოაშორეთ ასპარეზს. თორე ქართული ხალხი თქვენ აუცილებლად გაგცემთ პასუხს და ქართველთა დიდი გაერთიანება ამის ავანგარდში იქნება, დაინახავთ ამას, მაგრამ რაღაცა ბრძანებდით დავით ბატონო. არა, იმას ვამბობ, რომ თუ ეს სისტემა, ამ სისტემას დემონტაჟი არ გაუკეთდა, რომელიც არის 92 წლიდან, როდესაც კლანურ მაფიებმა და ოლიგარქებმა აქცია შევარდნაძემ დაიწყო, იცით თქვენ, დაწყებული პრივატიზაციიდან, როდესაც მთელი საქართველოს ქონება პრივატიზაცია ჯობია, სათამაშო პრივატიზაცია. მთლიანად და მერე რაც დარჩა ის მცირე რაღაცა კაპიკები, ისიც იქიდანაც კიდე 2/13 მოიპარეს, იცით თქვენ ეს, მერე თუ რამე ქონდა ხალხს, ისიც შეატაინეს და მთლიანად ის ფულიც წაიღეს და ხალხი მოატყუეს და დღემდე მოტყუებულია და გაძარცვულია. და პასუხი არავის არ უგია. არავის არ უგია და ესე იგი ამით მთლიანად გაწყვიტეს წელში საშუალო ფენა, რომელიც ძალიან ძლიერი იყო საქართველოში. აი ამის შემდეგ აქ ჩამოყალიბდა 100 კაციან რაღაცა თაღლითების გუნდი, რომ ეს რა თქმა უნდა იქცნენ ახლა ოლიგარქებად და ერთ ძამეში რომ მილიონებს იშოვი დამთავრდა უკვე და ეს ხალხი დარჩა აბსოლუტურად გაძარცვული. იქიდან მოდის და მოდის აი ეს სისტემა თუ არ იქნა დამარცხებული, ეს ქვეყანა მთლიანად განადგურდება და ძალიან ცოტა დრო აქვს. ამიტომ ვთქვი მე დასაწყისში, რომ თუ ჩვენ არ ავკრიფეთ. აპრილის ბოლომდე მაინც, ისე რომ მაინც რომ ჩვენ ის ძალა არ გვქონდა რომ არ ვერ მოვახდინეთ ზეწოლა ხელისუფლებაზე, რომ შევაცვლებინოთ ეს საარჩევნო სისტემა და ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ჩატარდეს ნორმალური არჩევნები ისეთი, რომ ქართველმა ხალხმა შეძლოს აირჩიოს თავისი ღირსეული მთავრობა, მანამდე სხვა შემთხვევაში ქვეყანა გაწირულია. ამიტომ გვჭირდება ერთობა, ამიტომ გვჭირდება სწრაფად გაერთიანება, ამიტომ ჩამოვალ ჩვენ ყოველ თქვენს დაძახილზე ნებისმიერ რაიონში, ნებისმიერ სოფელში, რომ ერთად დავდგეთ ეს ჯანსაღი ძალა და თავის დროზე ვუშველოთ, სანამ საშველი არის, ვიდრე არის. მერე უკვე შეიძლება ესეც დაგვიანებული იყოს. კი ბატონო. ბატონო დემო, ხო არ დავამატებთ რამეს, უკვე ერთ საათია ჩვენ ვმუშაობთ, პრაქტიკულად დავით ხო არაფერი გაქვთ სათქმელი? მე ერთადერთი იმას ვიტყვი, რომ ჩვენ დღეს გამოვაქვეყნეთ ეს ქართველთა გაერთიანების ვებგვერდი რო შეიქმნა, იქ სადაც უკვე 11,000 კაცია წევრი უკვე. გამოვაქვეყნეთ ჩვენი ფინანსური ის ფონდის ანგარიში, რაც დარჩა ჩვენ ყოველ 10 რიცხვში ვიხდით, ეს ღია უნდა იყოს და ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს. ყველა კაპიკი აღრიცხულია, ყველაფერში ანგარიში გაბარით. ჩვენ ვიხდით ყოველთვე 1350 ლარს, ამას ემატება საშემოსავლო 270 ლარი, ინტერნეტში ვიხდით 150 ლარს, ერთ კაცზე გავცემთ მხოლოდ აი ვინც უვლის ამ ყველაფერს და ოპერატორიც ის არის და ყველაფერია მხოლოდ და მხოლოდ 500 ლარს, ისიც მეგობრულად გვეხმარება ასე. 100 ლარი იქ საშემოსავლოა და კომუნალური გადასახადები. ეს არის ჩვენი გასავალი და თუ ამას აღემატება უკვე თანხა, ჩვენ უკვე გვეძლევა შანსი უკვე აი იმ პრობლემებზე, რაზეც თქვენ საუბრობთ, ბალდა იქნება ეს ბალდის კანიონი თუ სხვადასხვა რეგიონებში რო შევხვდეთ ხალხს, გავაცნოთ როგორ იქნება დაქირავება, სარჩევლის მომზადება, მიწების გაყიდვასთან დაკავშირებული და პრივატიზაციებთან და სხვა რაღაცებთან. ამ ესე იგი აუცილებელზე ეს არის საჭირო რაღაც მცირედი თანხები. ითანამშრომლეთ, რა ვიცი, ამ ფონდთან, ის ყოველთვის იქნება გამჭვირვალე და რა ვიცი, აი ჩვენ რაც შეგვიძლია, სანამ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, გემსახურებით ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, აგერ ხელმძღვანელები და აბსოლუტურად ეხლა ისე რომ ჩვენ არ ვერ გადავიხადოთ, ვთქვათ, ნუ გაყვრიან, მე გაყვრიან და დამთავრდება და იქნება, მაგრამ საქმესაც საქმე გაფუჭდება ამაში საქმე და ქუჩიდან ძალიან ძნელია მარტო ქუჩიდან ბრძოლა. ხო და რაც უფრო დიდი მხარდაჭერა იქნება, მით მალე იქნება უფრო მეტი წარმატება. ამიტომ ითანამშრომლეთ, დაგვიკავშირდით სოფლებიდან, გაწევრიანდით, მოითხოვეთ რაიონებიდან და ჩამოვალთ. გავაკეთებთ მანდ ადგილობრივ ხელმძღვანელობას და ადგილობრივ გაერთიანების წარმომადგენლობებს და თუ ჩვენ შევძელით, კიდევ ვიმეორებ, მაისში ჩათვლით, რომ ძალიან ძლიერი გახდა უკვე ეს გუნდი, ეს ქართველთა დიდი გაერთიანება, მაშინ ჩვენ უკვე დავიწყებთ უკვე შედეგებზე ორიენტაციას, რომ მივაღებინოთ ეს პირველი ყველაზე აუცილებელი რაც არის 35 წელი რომ საქართველოს სამართლიანი არჩევნები არ ტარდება და მხოლოდ თაღლითები გვაზიან თავზე, ვინც ყველაზე ძალიან ეჯავრება ქართულ ხალხს. სწორედ ისინი შედიან პარლამენტში, აგერ ვინც დღეს არის წარმოდგენილი, ხო ხედავთ თქვენ, მე ვახშე ხაზარაძე, რა ქვია, გირჩი, რომელიც დეზერტირობას და ნარკომანიას უწევდა რეკლამას და ქართული ოცნება, რომელიც მთლიანად ყიდის საქართველოს, ხო? აი ეს თუ არ გინდათ, ჩვენ ეს რომ არ გვინდა და საქართველობას ეს ცნობილია, ამიტომ ერთობით ჩვენ შეგვიძლია გადავარჩინოთ საქართველო და სწრაფად ვიმოქმედოთ, დაგვირეკეთ, გაქვთ თქვენ ისინი ყველაფერი და შემოგვიერთით მეგობრებო. უნდა ვიქცეთ ძალიან დიდ ძალად, თუ გინდათ რომ გადავარჩინოთ ეს ქვეყანა. კი ბატონო, დიდი მადლობა. მე მინდა დავასრულო იმით, რომ თქვენ უკვე მოусმინეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ქართველთა დიდი გაერთიანების მეჭურჭლეთუხუცესს ხუცეს. თუ არ მიწყებდა, აი, ყველაფერი, ყველა კაპიკი იქნება, გაძლევთ მაგის გარანტიას. ღია, გამჭვირვალე, თქვენი აქტიურობა გვჭირდება, მე არ მიყვარს ხოლმე ამ თემაზე საუბარი და ვერ ვიტან, მიჭირს ხოლმე ესეთი მიმართვა, მაგრამ ყველა თეთრი იქნება გამჭვირვალე, რა თქმა უნდა, ყველაფერი გვხმარდება ჩვენ იგივე აი სამივე ვინც ვართ აქ წარმოდგენილი და ჩვენი მეგობრები, სრულიად. სრულიად უსასყიდლოდ ვართ, ვზივართ, არც ვითხოვთ არაფერს, არც არასოდეს არ მოვითხოვთ. უბრალოდ რა, იმისთვის რომ ორგანიზაციამ იფუნქციონიროს, ამისთვის ის მოწოდება რაც მოგმართათ ეხლა ბატონმა დავითმა, მეც ვუერთებ მის ხმას და მე მგონი ბატონი დემურიც მეთანხმება. ეს აუცილებელია, ვთქვათ, მონოლოგის სისტემა უფრო ავიჩიეთ ვინმე დიალოგის და ინტერვიუების ის ტრადიციული, მაგრამ ყველა იმ პრობლემას, რომელსაც შევეხეთ, მე მგონი მე ასე დავამთავრებდი, რომ რაც ასე ვთქვათ, ჩემს საავტორო გადაცემას დიდ გარღვევას ჰქვია, საქართველოში დიდი გარღვევა თუ არ მოხდა, ჩვენი საშველი არ იქნება. 35 წელი კი არა, უკვე თავქვე დაშვებული ურემი ვითავართ და როდის ჩავიხაფრები და როდის ფიცარ-ფიცარ დავიშლებით, კაცმა არ იცის. ღმერთს ებარებოდეთ ჩემო ძვირფასო ქართველებო, ჩემი სამშობლო თქვენთან ერთად, ჩვენთან ერთად, გავძლიერდეთ და წარმატებული 2026 წელი მისურვებია ყველასთვის. მადლობთ. იმედიანად იყავით მეგობრებო, მაგრამ ყურადღებით და ყველაფერი კარგად იქნება.